ძალიან საინტერესო მომენტი არის ყველასათვის, მსმენელისათვის. Тут როგორ გაშენდა, გაღმა და გამოღმა ახალციხე. ხლა აი აქ სადაც ვიმყოფებით კეცხოველის ქუჩაზე არის იმ პერიოდისათვის დაგეგმილი ქუჩებიდან ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლი ორბელიანებისა. ორბელიანმა სახლის მშენებლობისათვის დაიქირავა სპეციალურად ფრანგი ინჟინერი, ჩვენ სამწუხაროდ მისი გვარის სახელი არ ვიცით და ააშენა აი ასეთი დიდებული სახლი. აი ეს მესერი ღობე რომელიც არის აქა, ეს არის ძალიან უნიკალური ხელით ნაწერი ნაკეთი ქვა, რომელიც დღეს ამას აღარავინ აკეთებს. როდესაც ეს შენობა აშენდა და ააშენა, ამისი მეპატრონე იყო იაკობ სტეფანესძე დურგლიშვილი. დაიქირავა ის ევროპელი ინჟინერი და ევროპელი ინჟინრის მიერ შედგენილი გეგმით გააკეთა ეს შენობა. მისი განლაგება ოთახისა, გათბობის სისტემა, ბუხარი და ასე შემდეგ არის ევროპულად გაკეთებული და ძალიან ორიგინალური შენობა არის. აივანი და შუშაბანდი, ეს მოაჯირი და დურგლიშვილების სახლის მოაჯირი, ეს ნაწილი ჩუქურთმები ერთმანეთის იდენტური არის, რაც იმას გვეუბნება, რომ ერთი პერიოდის არის გაკეთებული ესა. დაგეგმარება იყო აშენდა ეს სახლები სამხრეთის ფერდობზე. ახალციხეში, როგორც ხედავთ, არის ქვის მასალა, სამშენებლო მასალად გამოყენებული. ქვა იყო საკმარისი ქვის კარიერები, საიდანაც ეზდებოდნენ და აი დამახასიათებელი ის არის, რომ ყველა შენობას ძირითადად აქვს აივანი. ეს იმიტომ რომ იყო ესეთი ზამთარი იყო ცივი და ზაფხული იყო ცხელი. ხო, ეს აივნები ძალიან დამახასიათებელია. ორნამენტები, ნუ ძირითადად ეს მხატვრული ის არის ღირებულების მახასიათებელი, რომელიც ესე იგი რაღაც კულტურულ დონეს მიანიშნებს. ესე იგი ჰქონდათ ეს შეიძლება ხელოსნები იყვნენ აღმოსავლეთიდან, დასავლეთიდან, ყველა ცდილობდა რაღაცით თავი გამოეჩინა. ამიტომ არის ჩვენი მხარისთვის დამახასიათებელი ორნამენტები, მაგრამ ძირითადად უფრო არის ეს ქვის არქიტექტურა.